მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. Რომელ სფეროში გაგიმართლებთ ყველაზე მეტად უახლოეს პერიოდში? Განვიხილავთ პირად ურთიერთობას, ჯანმრთელობას, კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს, თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Ხალხთან ურთიერთობა, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია ყოველდღიურ ცხოვრებაში. Ვნახოთ აბა როგორ ხედავს კარტი. Როგორ ხედავს კარტი, ნახოთ. Ამას იმიტომ ვატრიალებ ესე რომ წაღმა უკუღმა კარტებსაც აქვს თავიანთი მნიშვნელობა. აი ესე. ესე იგი, რომელ სფეროში ყველაზე მეტად რომელ სფეროში გაგიმართლებთ უახლოეს პერიოდში? Მოდით პერიოდი დავასახელოთ. Პერიოდი დავასახელოთ. 4 თვე. 4 თვე. Ნახოთ. 4 თვე, 4 თვეში რომელ სფეროში გაგიმართლებთ? Აბა, პირველი, აი აქეთკენ იყოს პირველი. აი ასე გავაკეთოთ. Პირადი ურთიერთობა, აი აქ. Მეორე, კარიერა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Მესამე, აი აქ ქვემოთ ჯანმრთელობა. აი აქეთ იყოს თქვენი ჩანაფიქრი. Ჩანაფიქრი და აი აქეთ კი, აი აქეთ ერთი ძამით არ ჩანს ხო? Აი აქეთ იყოს სოციუმში ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, აი აქ. ესე იგი, პირველი, პირადული საკითხები, პირად საკითხები, მეორე, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მესამე, ჯანმრთელობა, მეოთხე, თქვენი ჩანაფიქრი და მეხუთე, სოციუმი, ხალხთან დამოკიდებულება, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. 4 თვის ვადაში როგორ ხედავს ამ სიტუაციას? დავიწყოთ. Პირადი ურთიერთობა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენზე გაჟღერდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ნახოთ. Პირველი. Აბა რა ამოვიდა, რა სამი კარტი ამოვიდა. Ნახეთ. Აი აქ ჩანს ქალბატონებისთვის. Ყველა ვარიანტში, როგორც ქალბატონებისთვის, ისე ბატონებისთვის, მამაკაცებისთვის, ეს ურთიერთობა არის ძალიან სანერვიულო. დესტრუქციული ძალები ამოვიდა, ჯოკერი თანაც უგუმა. Ჯერთი ესე რო ყოფილიყო, ესეც სანერვიულოა და მით უმეტეს, როცა უგუმა, ეს ორმაგად სანერვიულო. Როგორც მამაკაცებისთვის, ასე ქალბატონებისთვის. Пират ურთიერთობაში ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა არის დაძაბული. Აბა ვნახოთ ახლა შევეკითხოთ. Როგორ ხედავს 4 თვეში? Როგორ შეიცვლება სიტუაცია? Შევეკითხოთ. Როგორ შეიცვლება სიტუაცია 4 თვეში? 4 თვეში ჩანს ორი ადამიანის შეხვედრა, მშვიდობიანი საუბარი. Აბა ვნახოთ შემდეგ. 4-იანის კვერთხები. 4-იანის კვერთხები, ტაროში ეს არის კვერთხები. Მიზნის მიღწევა. მიზნის მიღწევა, სიხარული, აი რასაც ერთად იზიარებენ ადამიანები ერთ ბედნიერებას. აი ეს არის ეს. 4-იანის კვერთხები. Ანუ რითი თქმა მინდა, პირად ურთიერთობაში, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ 4 თვის განმავლობაში, ეხლა თუ ჩანს აი ესეთი სიტუაცია, 4 თვეში ეს ყველაფერი ისე განვითარდება, რომ 4 თვის თავზე ჩანს, ასე ვთქვათ, თქვენი სულიერი ზეიმი. Და აქედან გამომდინარე, ესე იგი, დაალაგდება ალბათ ეს სიტუაცია, აი ნახეთ, პიროვნებასთან. ქალბატონებისთვის ამოვიდა ეს პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაფიქრებული პიროვნება ამოვიდა და ამ პიროვნებაზე
am pirovnebastan kargi urtiertoba. Nu, în orice caz, urtiert gageba uketesi. Uketesi chance vitre ehla. Uketesi chance vitre ehla. Modit kidev chavekitkhot ragatsebi, vitsirot kven gainteresat 4 tfeshi. 4 tfeshi, rogor khedavs am pirovnebas tkvens mimart kalbatonebistvis. Kalbatonebisvis 4 tfeshi, rogor khedavs am pirovnebas tkvens mimart. Tkven mistvis sasurveli kali khart. Nakhet, rogorc gulebis kali, gulebis dama amovida. Ez aris tasebis dedupali. Შეყვარებული ქალი ამოვიდა. Ვნახოთ ეს ბატონი როგორ ჩანს. Იცით როგორი ურთიერთობაა? Სანერვიულო რა. Სანერვიულო ურთიერთობა ხართ ერთად, მაგრამ თან ნერვიულობ, თან განცდებში ხართ, თან ემოციებში ხართ. Რომ არ გინდათ დაშორდეთ ერთმანეთს, რომ არ გინდათ რომ წავიდეს თქვენგან და ასე და ასე შემდეგ. Რაღაცა პრობლემებია რაც გიშლით ხელს თქვენ ორივეს ერთად ყოფნაში და კარგად ყოფნაში. Vă vnachot dalageba am situațiis. Ექვსიანის თასები ჩანს, გზა, შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა, კარგი შეხვედრა. Თითქოს ყველაფერი კარგად არის, მაგრამ აი 4 თვეში ისეთი სერიოზული გადაწყვეტილება არ ჩანს. Ლაპარაკი, ლაპარაკი თქვენ ორზე. Ათიანის კვერთხები ჩანს, ეს უკვე ძალიან მომწონს. Ათიანის კვერთხები, ეს არის მცდელობა, ეს უკვე არის აქტივობა, ეს არის წინ ნაბიჯების გადადგმა, რომ აი ამ ურთიერთობამ შეიძინოს უფრო სერიოზული სახე. Ეს მომწონს უკვე. დაბალ არგანებში ეს არის ყველაზე მაღალი მასტი, ათიანის კვერთხები. Კეთილი, შემდეგ გადავიდეთ აბა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Ვნახოთ როგორ ჩანს 4 თვეში თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Ну нервиულობთ. Ну нервиულობთ. Თქვენ რა ზედაც нервиულობთ? Სწორედ აი ეს საკითხი, აი ეს საქმე. Შენერ კარგ კარგად განვითარდება, აი ნახეთ. ჩანს ტუზის მონეტები. Რაღაც თანხას იჭერთ ხელში. Რაღაც თანხას იჭერთ ხელში და აბა ვნახოთ. Თუმცა სახელმწიფო სტრუქტურიდან შეიძლება ეს ბანკი იყოს, ან შეიძლება ეს იყოს ხელმძღვანელი პიროვნება, დიდი მხარდაჭერა არ გაქვთ. Კარიერულად, ფინანსურად, მაგრამ რაღაცა თანხას იჭერთ ხელში და თქვენ ეს ძალიან გაგახარებთ ფინანსურად 4 თვეში. Ხო, რაღაცის იცით რა არის, რაღაცას ეკითხებით საკუთარ თავს, აი როგორ მოვიქცე ახლა? Როგორ მოვიქცე, რაღაცა თანხა გიჭირავთ ხელში. Აი როგორ მოვიქცე, როგორ განვკარგო აი ეს თანხა ჭკვიანურად, რომ ამან მოგიტანოთ რაღაც მოგება. აბა ვნახოთ სწორ გზაზე გასვლა თუ ჩანს. ავადმყოფურად ფიქრობთ ამაზე. Რამდენს ფიქრობთ? Კი ბატონო, უნდა იფიქროთ, იმიტომ რომ როცა ფიქრობს ადამიანი, ის გამოსავალსაც ნახულობს. ექვსიანის ჯვარი ამოვიდა. Აი, ნახე, გამოსავალსაც ნახავთ. Აუცილებლად გამოსავალიც გამოჩნდება. Ერჯერადად თანხაც იჭერთ ხელში, ამაზეა საუბარი. Ერჯერადად თანხაც იჭერთ ხელში და აი რო იტყვიან ღვთის მადლივით არის, იცით ეს. Და აქაც მშვენიერ გზას გამონახავთ, რომ აი ამან მოგიტანოთ მოგება. Ძალიან ჭკვიანურად. Ვნახოთ შემდეგ მოგება, გადასარევი. Ნახეთ, ათიანის თასები ჩანს. Თქვენი კმაყოფილება გამოჩნდა კარიერულად, ფინანსურად, ბიზნესში, თქვენ საქმიანობაში. Გამოჩნდა ასეთი, აი ნახეთ. აი ესეთი ინფორმაცია. კარიერულად. 4 თვეში ძალიან კარგად გიმართლებთ რაღაცა საქმეში. Ძალიან კარგად, ძალიან კმაყოფილი იქნებით და ბედნიერი. Ai perspectiva, რაც გამოგიჩნდებათ, ხო, ფინანსური პერსპექტივა, გამოიღებს მშვენიერ ნაყოფს, იმიტომ რომ რაღაცა სწორ არჩევანს გააკეთებთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Შემდეგ გადავიდეთ ახლა ჯანმრთელობაზე, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. 4 თვეში, როგორ ხედავთ თქვენ?
ოთხ თვეში ჩანს აქ ფიქრი თქვენს ჯანმრთელობაზე, საკუთარ ჯანმრთელობაზე. ცოტა ცრემლი, ემოციები. Daba vnachot, shemdek, pulis kharchvat, sheileba, ekimtan dro mikhval ise rogor tsamokhval tu ar dakharche puli, samtsukharot esia. Modit vnachot aba, ramdenad seriozulia es qvelaperi. Araperi. Araperi iseti. Ubravot manipulatsia, ragatsa gatqoebt, tkveni azrebi, tkveni emotsiebi gatqoebt. Rom goniat ro ragatsa gjirt, ragatsa gatsukhebt da ase shemdek. Emotsiebs mikhedet pirvel rikshi. Da, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი დაალაგდება. ოთხიანის კვერთხები ჩანს, ოჯახურ სიტუაციაში ჩანს დიდი გამარჯობა, დიდი სიხარული და ეს იქნება თქვენი წამალი და თქვენი მკურნალი. Როცა დაგილაგდებათ რაღაც, აი მე მგონი უფრო პირად საკითხებში. Მე მგონი უფრო პირადი საკითხები განერვიულებთ თქვენ. Შემდეგ შემდეგ იყო თქვენი ჩანაფიქრი 4 თვეში, რასაც გეკმავთ. აბა ნახოთ 4 თვეში, რასაც გეკმავთ. 4 თვეში, რასაც გეკმავთ, რა არის ეს? რაღაცა ბრძოლის ხასიათს ეხათ, რაღაცისთვის ემზადებით საბრძოლველად. Შეიძლება ვიღაცასთან დალაპარაკებას აპირებთ, ვიღაცასთან რაღაც საქმის გარჩევას აპირებთ, შეიძლება ვალის დაბრუნებაზე ნერვიულობთ. Მე მგონი სავარაუდოდ ვალის დაბრუნებაზე ნერვიულობთ. Აბა ვნახოთ თუ ჩანს აქ პიროვნება. Ტერასთან დაკავშირებით, კი, ფულთან დაკავშირებით. Ფულთან დაკავშირებით, თითქოს გასესხებული გაქვთ რაღაცა თანხა და აი ჩანს კიდევაც ტუზის მონეტები. Აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ფულის დაბრუნების. Კი ბატონო, არის ფულის დაბრუნების პერსპექტივა და გეხმარებათ მამაკაცი. აი ეს, ვაი. Გეხმარებათ მამაკაცი. Აი რაღაც აი ესეთი ჩანაფიქრია. Აბა ვნახოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით რა ჩანაფიქრი გაქვთ. Pirat ურთიერთობასთან დაკავშირებით რა ჩანაფიქრი გაქვთ, ნახოთ. Შევხედოთ. Pirat ურთიერთობასთან დაკავშირებით გადასარევად მიდის ყველაფერი. Შვენივრად მიდის ყველაფერი, ნახეთ. Მთლიანად ჩართული ხართ თქვენს პირად საკითხებში. Დიდი სიხარული ჩანს, ოთხიანის თასები, ათიანის თასები, გულები და ესეც იცით როგორ არის, აი დამოკიდებული ხართ ამ ფიქრებზე, იცით, გეფიქრებათ, ხალისობთ, ბედნიეროთ, იყავით ბედნიერად, გენაცვალე, მეც მაგი მინდა რომ იბედნიეროთ, მაგრამ გადაჭარბებული არ მოგივიდეთ, რამდენადაც სამყაროს უყვარს ზომიერება, გესმით? დაბალანსდით, დაბალანსდით, ჰარმონიზირებული გახადეთ ეს გრძნობა თქვენში და აი ძალიან ნუ იქნებით ახტაცებული, აღფრთოვანებული, ჯერ ყველაფერი არ დამთავრებულა, ხო? რაღაც მიმდინარეობს რაღაცა პროცესი ურთიერთობის, ხო? აი 4 თვეში ჩანს აი ესეთი სიტუაცია. ნახეთ? კარგი სიტუაცია, ბედნიერი სიტუაცია თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Რაც შეეხება სოციუმი, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, შვენიერი. Ცხრიანის თასები ჩანს, ცხრიანის გულები, ხალხს უყვარხართ. ხალხს უყვარხართ ძალიან, მეგობრულად არიან თქვენს მიმართ და სხვათაშორის აი აქ ჩანს სამიანის კვერთხები, სამიანის კვერთხები. Ეს არის წარმატება, რომ აი თქვენი არ შურთიცით ადამიანებს. Რაღაც აი ისეთი ადამიანი ხართ, რომ თქვენი არ შურთ. ქველმოქმედი ხართ, ქველმოქმედი ადამიანის არ შურთ ადამიანებს, იმიტომ რომ თქვენ რომ ქველმოქმედი ხართ, ხო? ესე იგი, იმ სხვებზედაც ზრუნავთ, საკუთარ თავზე რო ზრუნავთ, სხვებზედაც ზრუნავთ და აი ასეთნაირად აღარ არიან გაეგოისტებულები ის ადამიანები, ვინც თქვენს ირგვლივ არიან, კეთილად არიან თქვენს მიმართ. ამიტომ არის აუცილებელი, როცა თქვენ წარმატებას მიაღწევთ, აუცილებლად გაეცით. გაეცით, რომ აი ის ადამიანები, ვინც თქვენს ირგვლივ არიან, დაშოშმინდნენ, დაწყნარდნენ. Შური დაუწყნარდეთ, ხო? Შური. იმიტომ რომ გაჭირვება არ არის ადვილი გადასატანი, მინდა გითხრათ და შეიძლება კეთილმოსურნე გეჩვენოთ ადამიანი, მაგრამ მის გულში რაღაც შური იყოს. ამიტომ გაეცით, რომ დაე აი ეს შური ჩაწყნარდეს მათ გულებში და სიყვარულით განიმშვალონ თქვენს მიმართ. ეს თქვენთვისაც კარგია და მათთვისაც კარგია. Რომ პირველ რიგში თქვენთვის, იმიტომ რომ არ გამოგიგზავნიან
ai am uacopit energie, psa, heli arșegeșile, bat sakmia nobaș, izdalia mișnovă, nisakit, hei, suate joris. Rucat cu enț armate bas ahcevt, paralelul režim și unda izrunot, ahloblebis, ativise maze, rom șuri ceaglat, rom șurma argagi pucot, sakmia noba, ai escaitualisinit. Ai seti o cuenit revandeli. Gașla, dar ce îngașale, ce ule privi clasicuri, arte, romelit, salia mea vars. Gamuhate, tu când imat lireba video, scumot da like, dați capet, titul tu când like, salia din mișnul bax, tu când twist, chem twist, aros twist, aros arhist, armateba ganvit, arebis twist. Rače eheba personalul urat aros gardis gașli surul tatui, șegah se ne pcem telefonis număr scutit schrat schram, hutiș švidi švidi, sami otris sami, vime urep. Huti tsrat tsra, huti shvidi shvidi, sami otri sami. Da mi reket, da mi mesijet, da utkvat dros saati da tkven tvis gavshavot taro. Tkven save shekitvebze, tkvenive chartulobit. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Gechodinebat, rogor unda moiktset. Gaqvidet tu darchet urtiertobashi, tsaqvidet tu ara, sazvar garet samushaot da rogor gagimartlebt. Amatul în cuvântul și gam gzaureba, da, se șemdec. Ola persegeți o din ebat, ola peri. Ase mușa obstar. Mindagi surot, geam teloba, bedinireba, argat opna, da, hutis pavel, da, hutis șețevna, conotet. Mama va șahodate.